ლადო ბოჟაძეს. ბატონო მამუკა, მოგესალმებით. დავიწყოთ ამ დღევანდელი დღის მთავარი თემით, რაც ეხება პატიმრების საკითხზე სპეკულაციას. ჩვენ მოვისმინეთ ბრიფინგით, ჩვენ მოვისმინეთ განცხადებებით, ვიცით თქვენი გუნდის პოზიცია, რომ საქართველოში პოლიტიკური პატიმრები არ არსებობენ, მაგრამ ოპოზიცია მაინც აგრძელებს თავისი განცხადების მტკიცებას. რა წერია ესეთი ან არ წერია 8 მარტის შეთანხმებაში, ან საერთოდ საიდან გაჩნდა ეს თემა, რამაც დღეს აზრთა სხვადასხვაობა დაბადა. კურამ, მოდით ძალიან რომ გავამარტივოთ ეს საკითხი, რა მოხდა სინამდვილეში, ან ამ არგუმენტებზე გადავალ, მთელ არგუმენტებს ვისმენთ და ფაქტებზე საუბარი ჩვენი მხრიდან იყო მხოლოდ იქიდან სპეკულაციები თუ რაც გინდათ დაარქვით. მიდით მთელ დღის განმავლობაში საპასუხოდ. მოდით ვთქვათ რა მოხდა სინამდვილეში. როდესაც ყველანი ჩართულები ვიყავით, მეც ვიყავი მონაწილე ამ შეხვედრების და შემდეგ ბოლოსკენ რამდენიმე შეხვედრას მხოლოდ ირაკლი კობახის და არჩილ თალაკვაძე ესწრებოდნენ. ყველა შეხვედრაზე რა თქმა უნდა ძირითადად საკითხი იყო საარჩევნო სისტემა, იქ 130, 20 თქვენს სხვადასხვა საკითხები იყო წამოჭრილი და ბოლოს მივედით შეთანხმებამდე 130-20, ხო? ეს საკითხი ხა გადავდოთ ისევე როგორც დამთავრდა და არავინ არ კამათობს ამ თემასთან დაკავშირებით, ხო? ყველა შეხვედრაზე მეც გიდასტურებთ, ვუდასტურებთ ყველა შეხვედრაზე იყო მცდელობა, რომ პარალელურად წამოჭრილიყო ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების საკითხი და ამ ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმრებზე დღენიადაგ საუბრობდნენ. მე ამ პერიოდში გახსოვთ ალბათ, რომ ჩვენი უცხოელი პარტნიორების წარმომადგენლები იყვნენ, ჩვენი კოლეგები იყვნენ ჩამოსულები კონფერენციაზე, მიუტანეს წერილი, სადაც ითქვა, რომ შეიძლება ციფრები შემეშალოს 84 პოლიტპატიმარია საქართველოს შემდეგ 2 თუ 3 აღმოჩნდა საერთოდ პატიმარი რომ იყო არა თუ პოლიტპატიმარი და ასეთი სპეკულაციები სულ იყო ამ პერიოდის განმავლობაში და ბოლოს როდესაც ბოლოს შეხვედრაზე ჩვენი წარმომადგენლები მივიდნენ და გუნდშიც ასევე იყო შეთანხმებული, რა თქმა უნდა მათ მოაწერეს ხელი იმას, რომ 120 30-ზე რაზეც შევთანხმდით და აგრეთვე იყო ზოგადი დანართი მეორე ხელშეკრულება, მეორე განცხადება, რასაც ასევე მოეწერა ხელი იმის შესახებ, რომ პოლიტიკა არ უნდა ჩაერევოს მართლმსაჯულებაში, ეს იყო და ეს საბოლოოდ ამაზე იყო შეთანხმება, იმიტომ რომ დამატებითი სპეკულაციების საშუალება არ მიცემდა ვინმეს. ბოლო შეხვედრაზე და არც წინა შეხვედრაზე არ ყოფილა ფაქტი, სადაც ჯერ ერთი ასეთ საოცრებას არ დაუშვებდნენ, ხო, ჩვენი წარმომადგენლები და ლიდერები ჩვენი გუნდის არც თალაკვაძე, არც კობახიძე და არც არავინ უცნაური არ იყო შეხვედრაზე, რომ არ ყოფილა იმაზე საუბარი, რომ თითქოს ვიღაც დაეთანხმა იმას, რომ პოლიტპატიმრები არიან, ეს შეუძლებელი იყო. არც არის ასე და ვერც დაეთანხმებოდნენ, ხო? მართული გუნდის წარმომადგენლები არ არის ასე და ამიტომ ფაქტი არ არის ასეთი, ეს ერთი აღარ შევალ იმ სიღრმეებში და მეორე სპეკულაცია ასევე ის და ტყუილია, პირდაპირ უნდა ვთქვა და ყველა მე მგონია რომ ვალდებულია დღეს წერტილი დაუსვას ამას და თქვას რომ ეს ტყუილია, რომ თითქოს ვიღაცამ თავი დაუქნია დაეთანხმა ზეპირად მაინც იმაზე, რომ ამის გამოშვებას თალაკვაძე და კობახიძე თავის თავზე იღებდნენ, ან ქართული ოცნების გუნდი თავის თავზე იღებდა. ეს არის ტყუილი. ეხლა სინამდვილეში რა წერია? მე წამოვიღე სპეციალურად, მე მგონია რომ ძალიან ხშირად უნდა წაუკითხოთ ეს, ვისაც კიდე არ ჯერა და ვისაც ოპოზიციის წარმომადგენლებს მაინც ჯერა, რა წერია შეთანხმების მეორე ნაწილში. წინადადება, რომელსაც სხვანაირად ყვებიან. რა წერია, ხო, ეს არის მთავარი. მიუხედავად განსხვავებული აზრისა, ყველანი ვთანხმდებით, რომ აუცილებელია რეაგირება ქმედებებზე, რომლებიც შესაძლოა აღქმულ იქნას, როგორც სასამართლო და საარჩევნო პროცესების არასათანადო პოლიტიზაცია და მომავალში მსგავსი ქმედებები თავიდან უნდა იქნას აცილებული. თუ ასეთი აღქმაც კი გაჩნდებოდა, რომ აი ამ რაღაცა მოქმედების, განცხადების გაკეთების, თუ ნებისმიერი მოქმედების აღარ შევალ აქაც სიღრმეში რომ არ დავღალო მაყურებელი, ნებისმიერი მოქმედებით თუ მოხდებოდა არასათანადო პოლიტიზაცია მართლმსაჯულების სისტემის, ამის გამორიცხვაზე არის საუბარი, ხო? აქ არ წერია არც პოლიტიკური პატიმარი და ვერ ეწერება, არ წერია ან ვინმეს გათავისუფლება, არანაირი მინიშნებაც კი არ არის ამასთან დაკავშირებით. ახლა ჩვენ გვიმტკიცებენ რომ აქ რა წერია? ამისგან 180 გრადუსით განსხვავებულ შეთანხმებაზე იყო იქ საუბარი. ანუ აქ რა წერია ის კი არა და მსგავსი კი არა და რაღაცა 60-120 რა ვიცი გრადუსით განსხვავებულ და რასაც ისინი ინტერპრეტირებულად ამბობენ. არამედ საერთოდ სხვა რამაზე ერთი დავწერეთ და მეორეზე შევთანხმდით მის საპირისპიროზე ესენი ამბობენ. ეხლა მე თქვენ გეკითხებით, არის თუ არა არასათანადო პოლიტიზირება აი ამ თემის შემოტანა საარჩევნო გარემოსთან მიმართებით. აქ ხო ისევ და ისევ საარჩევნო გარემოზეა საუბარი. თქვენ ბატონო მამუკა აი ჩაგერთვებით. თქვენ რაც მოყევით ეს ნიშნავს რომ მან განცხადებაში წერია რომ სასამართლოს მიმართ რაიმე განცხადება ეს ნიშნავს პოლიტიზაციას და ანუ პოლიტიკოსებმა საარჩევნო არა მხოლოდ განცხადებას არ უნდა თუნდაც რაიმე სახით ჩარევა ხო არ უნდა გააკეთონ რაიმე რაც იქნება ხელისუფლებიდან იქნება ანუ ეხა
აქედან გამომდინარე მივდივარ დასკვნამდე რომ თქვენ რომ დღეს და ამას ამბობენ რომ ის შეთანხმებაა რასაც ამბობენ. კი ბატონო, თქვენ რომ დღეს გამოხვიდეთ ინიციატივით რომ მოდი აბა იქნებ რაიმე დავიწყოთ, ეს იქნება თქვენი ლოგიკით სწორედ სასამართლოზე ზეგავლენის მოხდენა. როგორც ჩანს, თქვენ ისაუბრეთ 180 გრადუსზე, მათ აქვს აბსოლუტურად საპირისპირო, ანუ ისინი მიიჩნევენ, რომ სწორედ ამ ჩანაწერში იგულისხმება, რომ ქართული ოცნება, ესე იგი, ეს ნიშნავს, რომ პირველ რიგში უნდა აღიაროს, რომ ეს სასამართლო იყო პოლიტიზირებული და ამ ჩანაწერით, ესე იგი, ნიშნავს, რომ ქართული ოცნება ამას აღიარებს და შესაბამისად მოუწოდებს, რომ ნაბიჯები გადადგას იმისათვის, რომ უკვე მათ მიერვე პოლიტპატიმრად მონათული ხალხი გამოუშვან გარეთ. ეს არის გეთანხმებით იმაში, რომ აბსოლუტურად სხვადასხვა მოცემულობა. მაგრამ გადავიდეთ ესეთ ასპექტზე. გასაგებია თქვენი პოზიცია, რომ თქვენ ამას ვერ აღიარებთ. ანუ თქვენ ბოლომდე აპირებთ, რომ ამ ხაზით გაყვეთ, ამ ხაზს გაყვეთ ბოლომდე, თუ შესაძლებელია განვიხილოთ ვარიანტი, რომ მხოლოდ იმ მიზეზის გამო, რომ მათ არ ქონდეთ არაფერი სალაპარაკო და მოეხსნათ ყოველგვარი მიზეზი და საბაბი იმისი, რომ ეს პროცესი, რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებას, ჩაშალონ, რაიმე ფორმით, ისეთი ფორმით, რაც არ დაარღვევს სახელმწიფო შტოებს შორის ძალაუფლების განაწილებას, აი მაგალითად ქართულმა ოცნებამ თქვას, რომ არ იქნება წინააღმდეგი თუ პრეზიდენტი შეიწყალებს, მაგალითად ან მათთან კიდე სხვა ადამიანებთან ერთად. და არავის საქმე არ არის პრეზიდენტი რას იზავს, ეხლა ვერ მივაყენებთ ვერც ინსტიტუტს შეურაცხყოფას და ვერც ვერაფერს უზრუნველყოფთ ამით. ანუ აქ რაშია საქმე, იცით? ისინი ამბობენ ასეთ რაღაცას. ამერიკის ელჩი, ევროკავშირის ელჩი, გერმანიის ელჩი და ასე შემდეგ ეს ხალხი იჯდა და ჩვენ შევთანხმდით იმაზეო, რომ ქართული ოცნება ჩაერევთ, ჯერ ერთი უნდა ეღიარებინათ ქართულ ოცნებას, რომ ესენი პოლიტპატიმრები არიან. ერთი მოცემულობა ხო ეს იყო, რა თქვა, გამოუშვეთ რას ნიშნავს. ჯერ ერთი როგორ უნდა გამოუშვა, მაგრამ შენ რა შენი საქმეა მათი გამოშვება, ხო? ეს ერთი. და მეორე ამტკიცებენ იმას, რომ ჯერ ერთი ეს აღიარეს, ესე გამოდის მათი საუბრიდან და მეორე თქვენსო რომ ჩვენ გამოუშვებთო, ქართული ოცნების წარმომადგენლები გამოუშვებთო მათო. ანუ ეწრებოდნენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლები, ჩვენი მეგობრები და მათთან ერთად თურმე შემდგარა შეთანხმება, რომ ეხლა ჩვენ ჩავერევით პრეზიდენტის კომპეტენციაში, სასამართლოს კომპეტენციაში, პროკურატურის კომპეტენციაში და ასე დავალაგებთ ამ ამბავს. აი წარმოუდგენელი რაღაცაა. ისეთ რაღაცას ამბობენ, რომელიც არ შეიძლება ჯერ ლოგიკასთან მოვიდეს და მეორე ფაქტი არ ყოფილა. ხა რაღაცა ხო არსებობს, რომ ამისათვის საჭირო იყო მათ ისინი რომ მართლები იყვნენ, რომ თალაკვაძეს და კობახიძეს იმ შეხვედრაზე, ბოლო შეხვედრაზე თავი უნდა დაექნია. კი ბატონო, გამოვიშვით. ასეთი ფაქტი იყო თუ არა? იყო საუბარი, ინტერპრეტირებენ და რაღაცა სპეკულირებენ, ეხლა რომ წარმოდგენა დარჩეს. ზოგს უჭირს, ეხლა აღარ გავაგრძელებ სახელები და გვარით საუბარს, თქვათ, იქ შეიძლება ზოგიერთი მხარეა, ზოგიერთი მხარე არ არის. იყო ნამდვილად საუბარი. კი ბატონო, საუბარი როგორ არის? ყველა შეხვედრაზე იყო. მათ შორის მე რასაც ვეწრებოდი იმ შეხვედრებზეც სულ ცდილობდნენ რომ ეს თემა შემოიტანათ. მაგრამ თანხმობა იყო თუ არა, ეს არის თავარი, არც ერთი წამი. არც ერთი წუთი, არც ერთი სიტყვა ამასთან დაკავშირებით თანხმობის სახით გაცემული არ ყოფილა ჩვენი გუნდის წარმომადგენლების მხრიდან. ეს არის თავარი. თანხმობა იყო თუ არა? საუბარი იყო, კი, ამაზე იყო საუბარი, ადასტურებენ, ეხა ირიბად და რაღაცებს უვლიან. მოდით, ამიტომ გადავწყვიტეთ, ჩვენ რომ დღეს ბრიფინგი ჩაგვეტარებინა, ჩაატარა პარლამენტის თავმჯდომარემ და უშუალო მონაწილემ ამ შეხვედრის ბრიფინგი და თქვა, რომ ასეთი არ ყოფილა და არ ყოფილა, ადასტურებს ის დოკუმენტი, რომელიც ხელმოწერილია და ეხა ყველა უნდა გამოვიდეს, ჩემი აზრით, რომ წერტილი დაეცვას ამ სპეკულაციას და მათი ამ შეთანხმებიდან გასვლის მცდელობას და რაღაც არევის მცდელობას ამ საარჩევნო სისტემის და შემდეგ ალბათ უმიზნებენ ლეგიტიმაციაზე საუბარს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა მიზნები აქვს ეხა ზუსტად მე არ ვიცი აქედან, მაგრამ რაღაც ჩანს ხო კონტურები იმის რომ არიონ სიტუაცია ეხა ამ შეთანხმებიდან გავიდნენ და მიზეზად მოაქვთ ეს. უნდა თქვას ყველამ იმ შეხვედრის მონაწილემ, ჩემი აზრით, რომ ამ საუბარზე, ამ საკითხზე, რომელზეც იყო იქ საუბარი, თანხმობა ქართული ოცნების წარმომადგენლებმა თქვეს თუ არა და მათ დადეს თუ არა პირობა რომ ამათ გამოუშვებდნენ და როგორ ეხა ალოგიკურიც არის ამასობაში ლოგიკაზე გადავდივართ რომ თურმე ამერიკელი ევროპელი ჩვენი პარტნიორები გერმანიის ელჩი და ასე შემდეგ სხედან და უსმენენ შეთანხმება სადაც ერთ-ერთი გუნდი მართველი გუნდი იძახის რომ ჩვენ ამათ გამოუშვეთ პრეზიდენტთანაც ჩავერეთ ეს ნიშნავს რომ თქვენ უნდა გეღიარებინათ პირველ რიგში პოლიტიკური პატიმრების არსებობა ანუ თავი ანუ როცა აქცენტი გადადის გამოშვებაზე გამოშვებამდე ჯერ უნდა ვისაუბროთ იმაზე რომ ამ ხალხს ქვია თუ არა პოლიტიკური პატიმრები თქვენი პოზიცია გასაგებია ფორმულირება წაიკითხეთ უკვე განცხადების და იქ გასაგებია და ნათელია რომ იქ მსგავსი რამ არ ჩანს და გასაგებია ასევე რომ აბსოლუტურად სხვადასხვანაირ ინტერპრეტაციას ეწევით მაგრამ ამიტომ
დიახ, ძალიან დამთავრდა მაგრამ იცით რა, თქვენ ახსენეთ მიზნები და ამ ჩართვის ბოლოსკენ მინდა რომ ამ მიზნებზე გადავიდეთ. შეხედეთ უკანასკნელი თვეების განმავლობაში პანდემიამდეც, მას შემდეგ რაც პარლამენტში ჩავარდა ის პროპორციულ სისტემაზე გადასვლის ცვლილებები და ასე შემდეგ, ანუ საარჩევნო სისტემის შეცვლა იყო თავარი და შეიძლება ითქვას ერთადერთი საკითხი, რომელმაც ძალიან ჭრელი ოპოზიციური სპექტრიც კი გააერთიანა და მათ თქვენს რომ ჩვენ აქ მხოლოდ იმიტომ ვზივართ ერთმაგიდაზე რომ გვაქვს ეს ერთადერთი მოთხოვნა. ეს იყო თავარი და ეს იყო დიდი მიღწევა და შემდეგ მოხდა ეს 8 მარტის შეთანხმება და ამას დაერქვა რომ მორჩა ეს შეთანხმება შედგა და მე ვიღაცებს ქონათ სკეპსისი რომ შეიძლება ქართულმა ოცნებამ ამას გადაუხიოს, მაგრამ თქვენ არაერთხელ დაადასტურეთ რომ ამ ცვლილებას გაიტანთ. მაგრამ დღეს უკვე ჩვენ ვხედავთ რომ წინა პლანზე გადმოდის სწორედ აი ეს საკითხი, რომელთა მიმართაც საერთოდ სხვადასხვანაირი დამოკიდებულებაა. მე მრჩება შტაბ-ეჭდილება მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ჩვენ ხედავთ აი მაგალითად რაღაც სააკაშვილის უკრაინულ ეპოპეას, რომელიც ცალსახანიშანია იმისი, რომ ქართულ პოლიტიკაში ის ვეღარ მიიღებს იმ მონაწილეობას, რასაც იღებდა თუნდაც ჩართვით, ხო, ხან ორგანიზებას უკეთებდა ხალხის ჩამოყვანას და ხან პირბადეებს არიგებდა. ეხლა ეს გამორიცხული იქნება. ხომ არ გეჩვენებათ, რომ ეს არის რაღაცნაირად წინასწარ შეგეუებული მარცხი არჩევნებზე მთავარი ოპოზიციური ძალების მხრიდან და ეს არის შესაბამისად ცდილობა რომ შემოვიტანოთ რაღაც საკითხი, რომელზეც ვერასდროს ვერ შედგება ცხადია კონსენსუსი და მოდი მთელი ეს პროცესი ჩავარდეს და დავტოვოთ დელეგიტიმურებული მარტო. აი მარტივი ლოგიკა, აქ რაღაცა დიდი რაღაც ლოგიკა არ ჭირდება ამას. იმიტომ წეღანას ვქვი და კიდე გავიმეორებ. იმიტომ გადავწყვიტეთ ასე გუნდმა, იმიტომ გადაწყვიტა რომ დღეს გაკეთებული იყო ბრიფინგი, რომ ამას წერტილი დაესვას. ეს ხალხი რაისთვის ემზადება? არჩევნებისთვის ემზადება? ამ შეთანხმების შესრულებისა და აღსრულებისთვის ემზადება თუ რაღაცის არეულობისთვის ემზადება და დესტრუქციისთვის ემზადება? ეს არის მთავარი. ანუ იმ საკითხის შემოტანა, რაზეც თანხმობაც კი არ ყოფილა, იგივე წონით და იგივე დოზით და იგივე ხარისხით, რასაც ქვია თვითონ რასაც ამბობდნენ და ასია კი ბატონო, ქართული ხალხის დაკვეთა რომ საარჩევნო სისტემა იყოს კიდევ უფრო დახვეწილი, რომ იყოს პროპორციულობისკენ მეტად გადახრილი საარჩევნო სისტემა და ასე შემდეგ. ეს სრულდება თუ არ სრულდება და ისინი ამბობენ რომ არა იცი რა ამაში ეს სხვა რამე კი ეწერა, მაგრამ სხვა რამეზე შევთანხმდით, ეხლა ჩვენ ძმაკაცებს თუ არ გამოუშვებთ ციხიდან ჩვენ ამას ჩავშლით. კიდევ ერთი ასპექტი გაგახსენოთ, რომ სანამ აი ეს ამბავი ეხლა აქამდე მოვიდოდა, მანამდე მე მინდა ორი რამ გავიხსენო. პირველ რიგში ისინი ქმნიდნენ განცდას საკუთარი გამოკითხებით, რომ ჯამურად ოპოზიცია სხვადასხვა გამოკითხების თანახმად უგებს თითქოს ქართულ ოცნებას. ეს იყო ერთი ხაზი იმ განცდის შესაქმნელად, რომ აი თავარია რომ საარჩევნო სისტემა შეიცვალოს და შემდეგ არჩევნების ბედი გადაწყვეტილია და მეორე ჩვენ ვისაც გულისხმობენ პოლიტპატიმრებად, ჩვენ წინა პერიოდში ვნახეთ თითოეული მათგანის ეგრეთ წოდებული რაღაც ციხიდან გამოგზავნილი წერილს, თითოეული მათგანი იძახის რომ არ გაგვითვალისწინოთ. კი. გურამ, ეს ხო შემთხვევებითი არ იყო, ისინი რო იძახიან, ამას კიდე იმხელა მნიშვნელობა როგორ არა აქვს, მაგრამ ამას იმხელა მნიშვნელობა არ აქვს, რასაც ასევე იმ ადამიან, ვინც იმ შეხვედრებში იღებდა მონაწილეობას, მათ განცხადებებს აქვს. ანუ ყველა მათგანის განცხადება 6-ში, 7-ში, თუ არ ვთქვი 5-შიც მარტს იყო ლიდერების, მათი პარტიების ლიდერების განცხადებები, რომ კარგია რომ გაიხსნა საერთო აზრი ერთიანდებაში რო თქვა მოვაქციო. საერთო აზრი იყო ის, რომ კარგია რომ მათ გახსნეს სივრცე იმისათვის, რომ მათი ფაქტორი არ იყოს დამაბრკოლებელი. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი მტკიცებულება, ესეც ხო სადღაც არა, ესეც დაწერილია, ჩაწერილია ხმები და ვიზუალი არსებობს. ამ ადამიანებს ინტერვიუებს იძლეოდნენ, რომ კარგია გაიხსნა შესაძლებლობებისთვის გზა და მადლობებს უხდიდნენ დიდსულოვნებისთვის მათ პატიმარ მეგობრებს. ეს ხო შეგიძლიათ ამოიღოთ, ნახოთ, კადრები არსებობს და გავრცელებულია უამრავი სააგენტო და ტელევიზიების მიერ. ღმერთის წყალობით ამ ქვეყანაში მრავლად არის, ხო, მედია საშუალებები. ისინი ამბობენ, რომ გაიხსნას, ანუ მათი ფაქტორი, დამაბრკოლებელი ფაქტორი რომ აღარ იყო, მათ დაადასტურეს 1, 2 და 3 დღით ადრე, ვიდრე იყო 8 მარტი და ვიდრე იქნებოდა ეს შეთანხმება. ერთი სხვა რამე წერია 180 გრადუსით განსხვავებული. მეორე წინა დღეებში მათ დაადასტურეს. მათვე დაადასტურეს, რომ ის ფაქტორი აღარ იყო და ამის გარეშე მიდიოდა მოლაპარაკებები და მე თურმე თალაკვაძეს და კობახიძეს მოაფიქროთ, იქნება შემოვატრიალოთ ეს თემა. ანუ ამ აბსურდამდე მიდიან. მესამე თურმე მათი ლოგიკით პოლიტპატიმრები აღიარა იქ ორმა ადამიანმა, ხა წარმოვიდგინეთ რა სისულელეზეა ლაპარაკი და
თურმე კიდე მეოთხე გამოდის ისე რომ თითქოს მათ აიღეს ჩვენმა წარმომადგენლებმა აიღეს თავის თავზე რაღაცა პასუხისმგებლობა ამასთან დაკავშირებით და თურმე ლაპარაკობდნენ პრეზიდენტის, სასამართლოს, პროკურატურის მაგივრად და ამას უსმენდნენ ჩვენი კოლეგები, ჩვენი პარტნიორები და მეგობარი ქვეყნის წარმომადგენლები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, გერმანიიდან, ევროკავშირის ელჩი და ასე შემდეგ. ამას ლაპარაკობენ და ხა მაყურებელს საზოგადოებას მარტივად შეუძლია სიმართლესა და ტყუილს შორის განსხვავების გაკეთება. ამიტომ გამოვედით დღეს და თქვით, ამიტომ იყო არჩილ თალაკვაძის ბრიფინგი, რომ აქაც ალბათ წერტილის დასასმელად ძალიან კარგი იქნება, მე მესმის უხერხულობა დიპლომატიური კორპუსის, ძალიან დიდი ბოდიში გარკვეული უხერხულობა თუ შეექმნათ, მაგრამ ესე აღარ შეიძლება, ამდენი სპეკულირება და ტყუილი არ შეიძლება და მათ უნდა დაუსვან ჩემი აზრით წერტილი იმით, რომ ისინი იყვნენ ამ შეხვედრის მონაწილეები და უნდა თქვან რა იყო იქ სინამდვილეში ასეთი საუბარი იყო თუ არა და საუბარი იმ კონტექსტში რა თქმა უნდა იყო და თანხმობა ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან იყო თუ არა ბუნებაში მეორე სიმართლე არ არსებობს ერთი სიმართლე რომ თანხმობას ვერ მიცემდნენ ასეთზე არც მიუწიათ წარმოუდგენელი დიდი მადლობა ბატონო რა თქმა უნდა არ მიუწიათ ეგ არის სიმართლე და ეს სიმართლე წერია ფურცელზე და ამას ვერცად გაექცევიან ის ადამიანები ამომწურავი და მთავარი გურამ ბოდიში ერთი წინადადება რაც ყველაზე მთავარია აქ დგას საკითხი ასე ისინი გადიან თუ არა თუ გადიან ამ შეთანხმებიდან და არაფერი არ აინტერესებთ ეხლა იქ დამოუკიდებელ დეპუტატებთან ერთად შეუძლიათ მიღება ამ პროექტის ჩვენ ვერ ვიღებთ პასუხისმგებლობას მათ მაგივრად და სხვის მაგივრად ვინც დღეს ოპოზიციაში ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას ჩვენ თავზე ჩვენი მხრიდან ექნება აბსოლუტური დაიმახსოვრეთ ეს სიტყვები აბსოლუტური მხარდაჭერა იმ პროექტს რაზეც იყო შეთანხმება 120-30 აი ამ სისტემას მაგრამ რას იზავს ოპოზიციის რომელიმე წარმომადგენელი ამაზე პასუხისმგებლობას ქართული ოცნება ვერ აიღებს და ამიტომ კეთილი ინებონ დაანებონ ეხა რაღაცა სპეკულირებას თავი და ხალხის მოტყუებას შემოვიდნენ ამ მოლაპარაკებაში ისე როგორც ხელი მოაწერეს და რაზეც ხელი მოაწერეს და უნდა შედგეს ხალხის დაკვეთა მათ შორის რომ ამ სისტემით ჩატარდეს არჩევნები ეს არის თავი და დანარჩენი რაღაცა ხუილებს არგუმენტებად თავი დაანება მადლობა ჩვენ გავაგრძელებთ კიდევ ამ თემას გადავინაცვლებთ